ეხა სიკეთეზე უნდა ვთქვა ერთი რამ. ბავშვებო, მე ასეთი რამე მოვიფიქრე. მე არ ვიცი თქვენ ხარს ამიბამ თუ არ ამიბავთ, მაგრამ მე მაინც უნდა ვთქვა. აი ამ ჩვენმა სამეგობრო რაღაცა, მე ვიცი რომ თქვენ ჩააკეთითოლი, რაღაც სიკეთეს აკეთებთ, გაჭირებულს ეხმარებით და რაღაცა, მაგრამ მოდი ჩვენ ერთად გავაკეთოთ რაღაც სიკეთე ხოლმე. ახლა თქვენს გარშემო გაიხედეთ, გამოიხედეთ, რამდენი გაჭირებული შეიძლება არსებობდეს, არა? ჩვენ შეგვიძლია ეს სია ჩამოვწეროთ და ყოველ კვირეულად თუნდაც მცირე რაღაცა შევაგროვოთ და აი ამ მცირე შეგროვებულით დავეხმაროთ ჯერ ერთ გაჭირებულს, მერე მეორე. შეიძლება ეს ბევრი არ იყოს. გაჭირებული ის არის, ვისაც საჭმელი არ აქვს. ვისაც ჩასაცმელი არა, კი ბატონო. ხო და ოღონდ ეხა ეს როგორ უნდა შეგროვდეს? მე ძალიან მარტივ რაღაცას გეტყვი. აი, სახარებაში ასეთი რამ წერია, რომ უფალი და თავისი მოწაფეები ტაძარში იყვნენ და ხედავდნენ, რომ ბევრი ადამიანები მოდიოდნენ, მათ შორის დიდრებიც, ღარიბებიც და შესაწირში ბევრ ფულს ყრიდნენ. და ამ დროს მოვიდა ერთი ქრივი დედაკაცი, ქრივი ქვია, რომელსაც მეუღლე გარდაცვლილი ყავს. კაციც შეიძლება იყოს ქრივი და ქალიც. მოვიდა ერთი ქრივი დედაკაცი და რომელმაც ორი ცალი ლეპტა ჩააგდო. ანუ დაახლოებით 2-5 თეთრიანი რო ჩააგდო ადამიანს. და უფალმა რა თქვა, იცი? აი ამ ქალმაო ყველაზე მეტი შეწირავ. და ახლა მოციქულებს ხო გაუკვირდებათ, როგორ შეწირა ყველაზე მეტი? ვიღაცამ შეიძლება 100 ჩააგდო, ვიღაცამ 1000, ვიღაცამ უფრო მეტი და ამა კიდე 2 ლეპტა ჩააგდო და რა თქვა, იცით? ამ ქალმა ყველაზე მეტი იმიტომ ჩააგდო, რომ სხვებმაო თავისი მოჭარბებულისგან ჩააგდეს. და ამას კიდევ რაც ჰქონდა ყველაფერი მოიტანა და ჩააგდო. ახლა ნახეთ, ჩვენ როგორ შეგვიძლია ეს შევაგროვოთ ხოლმე ყოველ კვირა, იცი? სიტყვაზე ვამბობ ახლა. დაუშვათ, შობელმა მოგცა, აი სკოლაში ხო რაღაცას ჭამთ ხოლმე საკვებს, ხო ჭამთ? დაუშვათ, მოგცა რაღაცა, აი 2 ლარ ნახევარი ღირს ის რაღაცა, რაც შენ გიყვარს. ხო, სიტყვაზე, მე არ ვიცი ახლა იქ რა ღირს. ახლა დაუშვათ, სხვა რამე რაც ნაკლებად გიყვარს, ღირს 2 ლარი. შენ თუ იტყვი რომ მოდი მე იმ გაჭირებულის გამო, იმ გაჭირებულის გამო იმას რაც მიყვარს არ შევჭამ და რაც ნაკლებად მიყვარს იმას შევჭამ და ეს 50 თეთრი დარჩება. აი ეს არის 2 ლეპტა, რაც შეგიძლიათ თქვენ ჩააგდოთ და რითაც თქვენ ყველაზე მეტი შეწირავთ. ესმით რაშია საქმე. აი მაგალითად თუ იტყვი, დაუშვათ, გოგონა წავიდა ბაზრობაზე, უნდა სამკაული იყიდოს, თუ საიველი რომ მაღაზიაში თუ სამკაული უნდა იყიდოს. ხედავს რომ ერთი ღირს 19 ლარი. 19 სადღა ღირს, მაგრამ მეორე ღირს 17. და თუ იტყვის რომ მოდი მე ამ 17-იანს იმიტომ ვიყიდი, რომ 2 ლარი გაჭირებულისთვის დარჩეს. ეს იქნება ის 2 ლეპტა, რომელსაც ღმერთი ყველაზე დიდად შეგიწირავს. იმიტომ რომ შენს თავს მოაკლე და ისე გადადე გაჭირებულისთვის. კაცი თუ წავა დაუშვათ რომელიმე საღამოს და უნდა რომ აი ლუდი დალიოს. აი 5 ბოთლი უნდა იყიდოს. და იმის გამო რომ გაჭირებულს დაეხმაროს, იტყვის რომ მოდი 5-ის მაგივრად 4-ს ვიყიდ. ის 1 ბოთლისა რომ შეინახოს, ეგ იქნება მისგან გაღებული სიკეთე. ესმით რაშია საქმე. ანუ თავის თავს რომ მოაკლებს რაღაცას და სხვისთვის გადადის. ეგ იქნება. ისე რომ ყველა ადამიანს შეუძლია ეს რომ გააკეთოს. ბავშვსაც შეუძლია, დიდსაც შეუძლია და ყველას. და საერთო ჯამში ეს სიკეთეს გამოიღოს. ჩვენ შეგვიძლია დავდგათ რაღაცის და ჩვენმა სამეგობრომ ყველამ რაღაცა მცირე, აქ ლაპარაკი არ არის იმაზე რომ ჩვენ ვინმეს გავამდიდრებთ. აქ ლაპარაკი იმაზე, რომ ჩვენი სამეგობროდან ერთობლივად რაღაც სიკეთე გამოვიდეს და თან ისე გავაკეთოთ ეს სიკეთე, რომ უშუალოდ იმან, ვისაც უკეთებთ, ვერ გაიგოს.
ეგ იქნება ყველაზე დიდი მოწყალი. Карги, моди. Раме внахот, да, магас мовификрет. Браво, кудрат. Рац агар гинда? Рац агар гинда, ეგეც კი შეიძლება მიუტანო გაჭირებოს, მაგრამ შენ რო გინდა და იმას მოიკლებ და მიუტან, ეგ ხო უფრო მეტი იქნება. Აი ახლა შენ რა ქვია სახელი? Барбар. Აი წარმოედგინე რომ შენ წარმოედგინე რომ შენ დაბადების დღე გაქვს და ვიღაც მოვიდა და მოგიტანა აი ასეთი ფლომასტერი გაჩუქა ესეთი ფლომასტერი მოგიტანა დაბადების დღეს და მე გაიგე შენ რომ თურმე ეს ფლომასტერი ამას არ აინტერესებდა მიგდებული ჰქონდა თურმე სადგე ის სადაც მე დაუშვათ მისმა მშობელმა თქვა ან დედმამიშვილმა თქვა რომ А, ეგ მოგიტანაო, მაგას ეგ ფლომასტერი ისედაც არ უყარდა, ხანსადეგდო, ხანსადეგდო და ეთქვა მოგიტანა და გაჩუქაო. ეგრე უფრო გაგეხარდება, თუ რო გაიგო, რომ მაგას ეგ ერთი ფლომასტერი ქონდა და ისე ძალიან უყარდა, რომ მოკლედ ხეში ეჭირა იმასთან ერთად იძინებდა. რომელი უფრო გაგეხარდება? ხო, რომელიც უყარდა ძალიან რო უნდა და თვითონაც მაგრამ თურმე შენ ისე ყარები ხარ, რომ ის თავის საყარელი ნივთიც კი დათმო და შენ მოგიტანა, ეგ უფრო მეტია, ვიდრე ის, რომ თუნდაც არ უყარდეს და 10 ფლომასტერი მოეტანა. ხომ არ თალე? რაც ადამიანს შენ თვითონ რო გინდა, იმას რო გაიღებ, ეგ არის იქეთ. შენ რო არ გინდა და იმას რო გაიღებ, ახლა მაგალითად ზოგჯერ არის ხოლმე, რომ ტაძარში მოაქვს ტანსაცმელები. ზოგი ისეთი ტანსაცმელია, რომ ზედა შეეხედება ესე იგი. ამითი ადამიანი რას ფიქრობს, იცი, მოდი, მე რაც არ მინდა, რაც უნდა გადამეყარა. რავა გადავყარო, მოდი ამითი წავალ და მადლს გავაკეთებო და მადლი იქნება? ა, შენ როგორ ფიქრობ? თუ ის იქნებოდა მადლი, რომ თვითონაც რომ მოსწონდეს ის შესამოსელი. თვითონაც რომ მოსწონდეს ის შესამოსელი და აი მაშინ რომ მოეტანა და ეთქვა რომ მოდი ეს გაჭირებულს მიეცით. როდის იქნებოდა მადლი? Мадли, мадли. А, нагли мак дрос икнебода. Шен ძალიან სწორად ჩახდი.